საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. უმაღლეს სასწავლებლებში მოსახვედრად გამოცდებს 39,000-მდე აბიტურიენტი აბარებს. ქუთაისში სამი საგამოცდო ცენტრი მუშაობს, ნომერ 1, 51 და 23 საჯარო სკოლებში. დღეს პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩატარდა. გამოცდამ 7 ვითარებაში ჩაიარა, არ გამოცხადდა 7 აბიტურიენტი. დღეს რეგისტრაცია დაიწყო ჯანსაღად, შენიშვნების და ხარვეზების გარეშე, ანუ 8 საათიდან, როცა კარი გავაღეთ, ყველა მობილიზებული აბიტურიენტები 7-დან კარგი განწყობით შემოდიოდნენ და ვფიქრობ, რომ კარგი განწყობით გადატოვეს უკვე საგამოცდო ცენტრი. იყო 8 არ გამოცხადება, დანარჩენი სტატისტიკა, არანაირი მომართვა, ჩივილი აპლიკანტისგან არ დაფიქსირებულა დღის მანძილზე. და ვფიქრობ, რომ საგამოცდო პერიოდი ზუსტად ამ განწყობით ჩავილის წარმატებას უსურვებ ყველას, ვინც აპირებს საკუთარი თავი გამოცადოს ცხოვრების გზაზე. დღეს იყო ქართული ელის პირველი გამოცდა და ნორმალურად შევაფასებდი სირთულის მიხედვით. პირველი ვარიანტი როგორც ყოველთვის უფრო შედარებით ადვილია, ვიდრე დანარჩენი და საკმაოდ კმაყოფილი ვარ. დამკვირვებლებითაც, გარემოთაც იყო ვენტილატორი და საკმაოდ ნორმალური ტემპერატურა იყო განსაკუთრებით ოთახში და რა ვიცი, კმაყოფილი ვარ და ყველას უსურვ წარმატებას.